საქართველოს მთლიანი ქვეყნის მასშტაბით ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი Greenbank Quinlan Rosner-ის კვლევა ჩატარდა გამოკითხვა სექტემბრის ბოლოსა და ოქტომბრის დასაწყისში მიმდინარეობდა. Სულ კვლევის პერიოდში გამოკითხული 1200 ადამიანი, რომელთა შორის 54% ხვალ რომ არჩევნები ტარდებოდეს მონაწილეობას აუცილებლად მიიღებდა. Კვლევის დროს გამოკითხულთა 67% მხარს უჭერს საქართველოს განვითარების იმ კურსს, რომელიც მიხეილ სააკაშვილს აქვს. Არჩეული განსხვავებული მოსაზრება აქვს 28%. Კვლევის შედეგების მიხედვით სააკაშვილის მუშაობა დადებითად შეაფასა გამოკითხულთა 83%-მა. ეს 2004 წლის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. უარყოფითი პოზიცია 15%-მა გამოხატა. Კიდევ ერთ კითხვაზე, რა მიმართულებით ვითარდება ქვეყანა, ასეთი პასუხები გაიცა. Სწორი მიმართულებით 58%, Greenbank Quinlan Rosner-ის შეფასებით ეს არის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, რაც მსგავს კვლევებში გამოვლენილა. გამოკითხულთა 26%-ს კი მიაჩნია, რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება. Კვლევაში საუბარია საკონსტიტუციო რეფორმებზეც. Კითხვაზე იმაზე დაყრდნობით, რაც იცით ემხრობით თუ არა ეწინააღმდეგებით წარმოდგენილ საკონსტიტუციო ცვლილებებს. Მათ ვისაც აქვს ინფორმაცია საკონსტიტუციო ცვლილებებზე, 76% ემხრობა, 18% წინააღმდეგია. Მათ ვისაც არაფერი გაუგია რეფორმის შესახებ, 27% ემხრობა, 10 წინააღმდეგია. Კითხვასთან ერთად, ვინ არიან ოპოზიციის ძირითადი ლიდერები? Კვლევის პერიოდში რესპონდენტებს ოპოზიციის ლიდერების ჩამონათვალი შესთავაზე, საიდანაც მათ ორი მთავარი ლიდერი უნდა დაესახელებინათ. გამოიკვეთა ორი ძირითადი პოლიტიკური გუნდის ხელმძღვანელი: გიორგი თარგამაძე 47% და ირაკლი ალასანია 40%. ამავე სიაში ფიგურირებს შემდეგი გვარები: შალვა ნათელაშვილი 22%, კახა შარტავა 11%, ლევან გაჩიჩილაძე 9% და გოგი თოფაძე 8%. კვლევის პერიოდში კითხვაში რესპონდენტებს ოპოზიციის საქმიანობა შეაფასებინეს. Მას ნეგატიურად აფასებს 62%, პოზიტიურად კი ოპოზიციის საქმიანობას 25% მიიჩნევს. Და ბოლოს, კვლევის ფარგლებში გიგი უგულავას საქმიანობის შეფასება. Არჩევნების დღეს მას 74%-იანი მხარდაჭერა ჰქონდა. Მას შემდეგ მისი რეიტინგი გაიზარდა და ამ დროისათვის 75%-ს უტოლდება. ქალაქის მერის საქმიანობას არ ეთანხმება გამოკითხულ რესპონდენტთა 21%. Და უკვე კეთდება პირველი შეფასებები კვლევასთან დაკავშირებით. თამარ ბაღაშვილი საუბრობს პირდაპირ ეთერში. თამარ, მოგესალმები, როგორია შეფასებები ამ კვლევასთან დაკავშირებით? Დიახ, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ ორგანიზაცია, რომელმაც საქართველოში ეს კვლევა ჩაატარა, არის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და წამყვანი ორგანიზაცია ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც აქტიურად თანამშრომლობს ამერიკის დემოკრატიულ პარტიასთან და შეერთებულ შტატებში არის კვლევითი ორგანიზაციების ტოპ 3-ში. რაც შეეხება შეფასებებს, როგორც სახელისუფლებო პარტიის, ასევე ოპოზიციური პარტიების ნაწილი უკვე გაეცნენ კვლევის შედეგებს. სახელისუფლებო პარტიის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მიუხედავად მაღალი რეიტინგისა, რომელიც ამ კვლევების მიხედვით ფიქსირდება, ნაციონალურ მოძრაობას და მთლიანად ხელისუფლებისთვის ეს არ უნდა გახდეს თვითმაყოფილების მიზეზი და რეფორმები, დაწყებული რეფორმები უფრო აქტიურად უნდა გაგრძელდეს. ეს არის ისევ კიდევ ერთხელ მაღალი დონის გამოცხადება ჩვენს მიმართ, თუმცა ეს დონე კი გულისხმობს იმას, რომ არის მაღალი პასუხისმგებლობა და ჩვენ უნდა გავაგრძელოთ იმ მიმართულებით მუშაობა, რაც დაუძლევთ ის გამოწვევები, რომელიც ქვეყანას გააჩნია, მათ შორის დასაქმებასთან დაკავშირებით. და ეს არის, ეს ნიშნავს კიდევ ერთხელ იმას, რომ ძალიან ბევრია გასაკეთებელი. არჩევნების მერე, თუ საზოგადოება დააკვირდებოდა, მიუხედავად არჩევნების დასრულებისა, ჩვენ ისევ აქტიურად დავიწყეთ იმ პროგრამების განხორციელება, რომელიც გულისხმობს იმ პრობლემების გამოწვევების დაძლევას, რომელიც არსებობს. დობა არის ძალიან დიდი და ასევე არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. უმთავრესი გახლავთ ის, რომ ამორჩეულის ნდობა ზოგადად პოლიტიკური პროცესის მიმართ არის გაზრდილი. ეს თვალნათელი არის ხელისუფლების რეიტინგთან დაკავშირებითაც, რაც ჩვენს მოძრაობას აკისრებს კიდევ უფრო მეტ პასუხისმგებლობას ქართველი ამორჩეულის წინაშე. ასევე მნიშვნელოვანი არის ოპოზიციის კონსტრუქციული ნაწილის მიმართ გაზრდილი ნდობა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს გამოკითხულთა 50%-ზე მეც უკვე გადაწყვეტილი აქვს, რომ დღეს რომ იყოს არჩევნები, აუცილებლად მივიდოდა საარჩევნო ყუთთან. აგრეთვე მნიშვნელოვანი არის ჩემი აზრით საკონსტიტუციო პროექტის მიმართ გამოთქმული დადებითი დამოკიდებულება. Როგორც თქვენ აღნიშნეთ, კვლევების მიხედვით გამოიკვეთა ორი ძირითადი ლიდერი ოპოზიციიდან. ეს არის გიორგი თარგამაძე და ირაკლი ალასანია. თავისუფალი დემოკრატების ლიდერს ჯერჯერობით რეიტინგებთან დაკავშირებით კომენტარი არ გაუკეთებია. რაც შეეხება ქრისტიან დემოკრატებს, ისინი მიიჩნევენ, რომ მათი ლიდერის მაღალი რეიტინგი პარტიის თანმიმდევრული პოლიტიკის შედეგია.
Ჩვენ ხედავთ, რომ ყველა კვლევაში, რომელიც გიტარდება, იქნება ეს საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ თუ შიდა ორგანიზაციების მიერ ჩატარებული, ჩვენ გვაქვს სტაბილური შედეგი, რაც გარკვეულწილად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ არც თუ ისე ცუდად ვასრულებთ ჩვენ ჩვენი ამომრჩევლის დაკვეთას და ჩვენი ლიდერისგან ჩვენი ამომრჩეველი ისმის მუდმივად საღ, ჭკვიანურ და ქვეყნის უკეთესობაზე ორიენტირებულ იდეებს და მოსაზრებას. ყველაზე მნიშვნელოვანი საერთო პოზიტიურად ფასდება ამ მიმართულებით ის პროცესები, რომელიც თუნდაც კონსტიტუციას ეხება ჩვენს ქვეყანაში და ეს ნიშნავს იმას, რომ საზოგადოებამ სულ უფრო და უფრო მეტად ჩაიხედა იმ ყველაზე მნიშვნელოვან დოკუმენტში, როგორც არის კონსტიტუცია ქვეყნისათვის. შეგახსენებთ, რომ ცნობილმა ამერიკულმა ორგანიზაციამ კვლევა საქართველოს მასშტაბით სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის დასაწყისში ჩაატარა და სულ გამოკითხულია 1200 ადამიანი.